გამარჯობათ, ჩემო ძვირფას ჰოტელის მაყურებლებო. დღესაც ტრადიციულად გვექნება ასე ვთქვათ, დიალოგის სახით ვისაუბრებთ. ვეცდებით რომ თქვენთან ზარები, რომელიც შემოგვემზარებსაც უპასუხოთ და ყოველ შემთხვევაში ვცადოთ ის, რასაც ვსაუბრობთ ხოლმე და სხვათა შორის მე ვფიქრობ, რომ რაღაც გულწრფელი საუბარი გამოგვდის, იმიტომ რომ ეს ადამიანებიც, რომლებიც რეკავენ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩვენ ვერ ვთანხმდებით რაღაცაზე, მაგრამ ეს ადამიანები გულწრფელები არიან თავიანთ აზრებში, გამოხატვაში, კითხვების დასმაში და ყველაზე მთავარი ესა, იმიტომ რომ აზრიც და ძირითადად ჩვენი მიზანიც ხო სწორედ ის არის, ხო, ჩვენ რატო არის რომ ერთმანეთს ვესაუბრებით, ეს საუბარი ტელევიზიიდან მიდის და ამის საშუალებით ხდება, ტელეეთერის საშუალებით ხდება, სოციალურ ქსელში, რადიოში თუ პირად საუბრებში, ხო, ჩვენ ადამიანები ვცდილობთ სწორედ იმას, ჩვენ სოციალური არსებები ვართ, რომ ის პრობლემები, რომელიც ჩვენს გარშემოა, რომელიც ჩვენ ყველას გვეხება რაღაცა ნაწილი ში, ხო, არის გადაცემები, როდესაც კონკრეტულ რაღაცაზე მიდის, ხო, იქნება ეს რელიგიაზე, იქნება ეს თქვათ ფსიქოლოგიაზე, იქნება კულტურაზე, ეს ის ვიწრო, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას სფეროებია, სადაც ადამიანები თქვათ ამ ნაწილში ლაპარაკობენ. არის ნაწილი, რომელიც ყველას ერთად გვეხება, მიუხედავად იმისა, თუ თქვათ ვინ რა განათლებით ვართ, ვინ რა სტატუსით ვართ, ვინ რა ასაკში ვართ, იმიტომ რომ მოვლენები, რომელიც ჩვენს გარშემო ხდება, ეს მოვლენები ხშირ შემთხვევაში ახდენენ ხოლმე პირდაპირ ზეგავლენას, მიუხედავად იმისა, თუ რა ვფიქრობთ, როგორ ვფიქრობთ, რა გემოვნება გვაქვს, რა მოგწონს, რა არ მოგწონს, რაზე უბრაზდებით, რაზე პირიქით გვიხარია, ხო, ჩვეულებრივი რამე ჩვენი ცხოვრების ნაწილია, ხო, იმიტომ რომ წვიმა რომ მოდის, ყველას ერთნაირად ესხება, ხო, თუ ქოლგა არ აქვს. ჩვენი სულმნათი შოთა რუსთაველიც ისე ამბობდა, რომ ვარცაც და ნეხსაც მზე ყველას ერთნაირად მოეფინება. არის სიტუაციები, რომელიც გვინდა თუ არ გვინდა, და ამიტომ ალბათ ჩვენც რომ ვკამათობთ, ხო, გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენს გარშემო ხდება ისეთი რაღაცები, რომელიც მეორე ზეგავლენას მეტნაკლებობით რასაკვირველია ჩვენზე ყველაზე მოახდენს. ერთ-ერთი ასეთი მოვლენა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ჩვენ ამას საუბრობდით, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრი და მათ შორის საქართველოშიც იყო ამიპყრობილი ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებზე, ხო? ვინ გამარჯვებდა? ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა. მე მოდიოდა მეორე თემა. ამ გამარჯვების შემდეგ რამდენად ცნობდა დამარცხებული გამარჯვებულის, ასე ვთქვათ, პოზიციას და რამდენად მიცემდა ლეგიტიმაციას მას, ხო? ანუ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა შეიძლება ითქვას ესეც იყოს. ამას იმით ვამბობ, რომ რაღაცა ნაწილში ჩვენს ქვეყანაშიც რაც ხდება, ხო, გარკვეულწილად დაკავშირებულია ხოლმე, როცა გარე ფაქტორებს ვაქცევთ ყურადღებას, ამ შემთხვევაში უფრო ადვილია ხოლმე ჩვენსა გადმოტანა, ჩვენს შიგნით, იმასე, ჩვენს ყოფაზე. ეს ისევე როგორც რაღაც კონფლიქტური სიტუაცია როგორ აქ ადამიანთან, ხო, ნებისმიერ ოჯახის წევრია, ეს მეგობარია, ახლობელია, უცხო ადამიანია საერთოდ, ხო? როცა რაღაცას განაზოგადებ, ხო, უფრო ადვილი ხდება მაგალითებით, თქვათ, როცა განზოგადებულ მაგალითებზე ვლაპარაკობთ, უფრო ადვილი მისაღებია და ადვილად გასაგებია ხოლმე, ვიდრე როდესაც პირდაპირ შენ რომ გეხება, ხო, შენს რაღაცა თქვათ შეხედულებას ეხება რაღაც გარკვეულ ნაწილზე, პირდაპირ შენ რომ გტკივა თქვათ იმ საკითხზე, როცა ლაპარაკი, ადამიანი ამას უფრო ძნელად აღიქვავს ხოლმე. აქედან გამომდინარე, ახლა ჩვენც ხშირად ვკამათობთ ხოლმე და სხვათა შორის მარტო ტელევიზიაში ყავ ლაპარაკობ, მეგობრები მყავს, ახლობლები მყავს, მყავს ადამიანები, რომლებიც ჩემგან განსხვავებით სხვაგვარად ფიქრობენ. მათი დიდი ნაწილი სხვათა შორის იმას ამბობს, რომ აი მე კი გავიგე ახლა ჩვენაც ვილაპარაკეთ და თქვათ ჩემი გამომდინარე იქიდან, ჩემი ცხოვრების სტილიდან, წესიდან, ცხოვრების გამოცდილებიდან, ჩემი თქვათ ინტელექტიდან, განათლებიდან მე ვიგებ, მაგრამ აი ადამიანების დიდი ნაწილი ამას ვერ გაგიგებს, ხო? Ну მე კი ვეუბნები, რომ ну ასე რატო უნდა შევხედოთ, ხო, ყველა ადამიანი თუ კი სწორად მიუდგები და სწორად ახსნი, ან დაგეთანხმება, ან არა, მაგრამ თავარია რაღაცა გაიგოს. თავარია რომ მიხვდეს, აი მე ხშირად ვამბობ ხოლმე, როცა ვლაპარაკურო, ჩემთვის გასაგებია. არ მეთანხმები, მაგრამ გასაგებია. რატომ აკეთებს ადამიანი, ან ადამიანთა ჯგუფი ამა თუ იმ მოქმედებას, მიუხედავად იმისა, რომ არ მეთანხმები, მაგრამ გასაგებია. რო ამას აქვს ესადეს мотиваცია. არის სიტუაცია, როდესაც ჩემთვის გასაგები არ არის, რატო აკეთებს. აი ყველაზე რთული ჩემთვის არის ეს მომენტი, როდესაც ადამიანი რაღაცას აკეთებს,
ერთის მხრივ თითქოს და გასაგები ის არის, რომ მას რასურს და მიაღწიოს ამეთი და თავის თავს თვლის, რომ სიკეთეს უკეთებს და ასეთ შემთხვევაში რატომ აკეთებს ამა თუ იმ საქციელს, როცა ეს არ დამთავრდება ამეთი, ხო? ძალიან ცნობილი ის არის, ხო? კაცი ტოტზე იჯდა და ხეს მასო ხისტოძე იჯდა და ხერხით ჭრიდა ამ ტოტს და ვიღაცამ უთხრა, რომ რაშვებიო კაცო, იმ ტოტს ჭრიო, რომელზედაც ზიხარ და ჩამოვარდებიო, ხო? იმისთვის გასაგები იყო, რომ ეს ესეხდებოდა, მაგრამ იმ ადამიანისთვის გასაგები არ იყო. ის ცვლიდა, რომ იმ ტოტს მოჭრიდა, ტოტი ჩავარდებოდა, თვითონ დარჩებოდა. ასე ეგონა მას, ხო? ასეთი რწმენა ჰქონდა, ასეთი შეხედულება ჰქონდა. ეხლა იმის გამო, რომ განსაჯოდა, გაბრაზდა ის, რატო ფიქრობს ამას, არასწორია. ისევე როგორც ეხლა მე უთხარი კიდევაც იმ ჩემს ახლობლებს, რომ თუ კი ადამიანები რაღაცას ვერ იგებენ, ეს იმ ადამიანების ბრალი არ არის. ეს შენი ბრალია, რომ ვერ მოახერხე მათთვის ისე მიგეტანა სათქმელი, რომ მათ რაღაცა გაეგოთ. ასე იწება, ხო? ჩვეულებრივად აი ხშირად არის ხოლმე დავით თარხანმოურავი გამოდის, ლაპარაკობს, აი რეკლამებიც როცა მიდის, რომ თავი დაიმდაბლე, ხო? აი ახლა ხანს რამოდენიმე წუთის წინ იყო და ამის მერე გახდები ბედნიერი ადამიანი. რელიგიასთან ამიტომ არის მეგობრობა კარგი. ამიტომ არის მეგობრობა ბიბლიასთან კარგი. ამიტომა კარგი ეკლესიასთან მეგობრობა, რომ რაღაცებს ისეც გაიგებ, რომელსაც რაღაცას გასწავლის, რაღაცას შეიძენ, რაღაცას შვებას იგრძნობ, რაღაცას დაინახავ, ხო? აქედან გამომდინარე, ის უფრო ჩაღრმავებულია და ჩაღრმავებულად ხედავ ხოლმე, როცა თქვათ რელიგიურ საკითხებს განეხილავ, ხო? ჩემ შემთხვევაში მე ამას ზედაპირულად ვამბობ, მაგრამ სიმამდვილეში ერთდაიგივეს ვლაპარაკობთ, ხო? ერთდაიგივეს ვამბობთ. ერთდაიგივეს ქვიან ეკლესიაშიც, ხო, როდესაც გეუნებიან იმას, რომ არ შეხედო ადამიანს ბრაზით, ხო, არ შეხედო ადამიანს შენი მარტო ნეგატიური განწყობებით, იმიტომ რომ ასეთი განწყობები შეცდომებს დაგაშვებინებს. ხლა ამის გაგება ხშირ შემთხვევაში ყველა ადამიანმა იცის ეს, ხლა რასაც მე ვამბობ, ეს ყველა ადამიანმა იცის, ოღონდ ძალიან გვიჭირს ისე მოქცევა, რაც ვიცით რომ სწორია, ხო? აი აქედან გამომდინარე მე ვეცდები, რომ აი რატო დავიწყე ამერიკის შეერთებული შტატებით, ხო? მოდით იქ შევხედოთ რა სიტუაცია იყო და მითუმეტეს ტრამპმა თავისი კაბინეტი უკვე გამოაცხადა და საინტერესო კაბინეტი, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოც სხვა რაღაცებს ელოდა გარკვეულწილად, თუმცა ჩანდა იმის ნიშნები, რომ რაღაცა ფუნდამენტალურ ცვლილებებზე მიდიოდა ლაპარაკი და ეს სხვათა შორის ჩანდა იქიდანაც, რომ დაპირისპირება ეს არისო უბრალოდ დაპირისპირება ამ შეიძლება ითქვას მსოფლიოს, აი ხშირად მითქვია ხოლმე, ხო, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩათვალეთ, ეს არის ძველი რომი, ხო? მარტო სიმბოლოებით არ არის რომი, რომ იქაც კაპიტოლიუმი ქვია, იქაც ძუმგელის ესკიზი აქვს პირდაპირ წაღებული და წესრიგიც იქაურია, ხო? აი ორი პარტია, როდესაც ჩვენ ხედავთ, მაგალითად ევროპაში არის მრავალპარტიულობა და კოალიციური მთავრობები კეთდება. ერთადერთი იყო ანგლოსაქსები, სადაც კონსერვატიული და ლეიბორისტული პარტია იყო, თუმცა იქაც ჩანს, ხო? ფილმებში შეხედავთ ამას, ეხლა ადამიანებს არ აქვთ არანაირი ვალდებულება, რომ დაждრენ ეხლა და Google-ში შევიდნენ, მე რა პარტია როგორ არის და ინფორმაცია სულად კონდეს, მაგრამ აი რაღაც კინოებს უყურებთ, იმ კინოებში ჩანს, ხო? რაღაც გადაცემებია. აი ჩანსი კაც ესეთი რაღაცა, ის რაც ამერიკასაც ზუსტად ესე აქვს. მაგალითად კონსერვატიულ პარტიაში ეს ერთი პარტია კი არ არის, არამედ პარტიათა მთელი ჯგუფია. ხონ ბლოკი არ ქვია, ერთ პარტიაში არის, აი ეს რაც ახლა ჩვენ გაგვიკეთეს, ხო? დაახლოებით ეს მოდელი შემოვიდა, ჩვენთან ბლოკები ამოვარდა, რომ ანუ 2 და 3 პოლიტიკური ძალა ვეღარ აკეთებდა ბლოკს და ერთი პარტიის პლატფორმაზე ერთიანდებიან სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები და ხანდახან ძალიან განსხვავებულიც ბევრ რაღაცაში, მაგრამ რაღაცაში ინტერესი ემთხვევა ერთმანეთს და ასეთი ჯგუფები ერთად გადიან, თქვათ, კონსერვატიულ პარტიაში ან ლეიბორისტულ პარტიაში გადიოდნენ. ხანდახან არის იცვლიან კაცო პოზიციებს. ესე ჩვეულებრივია, ჩვენ ცდარი მათ ჩამოგვიყალიბდა რაღაცეები. ჩვენ ხანდახან ღალატად ისეთ რაღაცას მივიჩნევთ, რომელიც არ არის ხოლმე ღალატის იმ ცნების შესატყვისი, ხო? არის აი ამან ამას უღალატა და ბიჭო პოლიტიკაში უღალატა ადამიანმა ადამიანს, ეს ცოტა ისეთი ცნება. ცნებებს არ უნდა უღალატო, ქვეყანას არ უნდა უღალატო, თორე ის რომ შე რაღაცა შეცვალე, მაგალითად აი ესეთი ცნობილი პოლიტიკოსი ყველამ რო იცის, ხო, ჩერჩილი. ხო, იყო ლეიბორისტულ პარტიაშიც და იყო კონსერვატიულ პარტიაშიც. მაგრამ არავის არ უთქვია რომ მან რაღაცას უღალატა. არა, მან შეხედა რომ ის გზა, რომლითაც მიდიოდა ამ გზაზე, ეს გზა მას არ მიიყვანდა იმ თავისი მიზნების შესრულებისთვის, იმიტომ თითოეულ ადამიანს რაღაც გარკვეული მიზნები აქვს. პოლიტიკოსაც გარკვეული მიზნები აქვს, ხო? პოლიტიკოსიც არ არის წმინდანი.
ხო, რომ თავისი პირადი მიზნებიც არ კონდეს, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში პირადი მიზნების გამო კი არა, არამედ იმ მიზნების გამო, რომლის განხორციელება მას სურს ხელისუფლებაში მოსვლის საშუალებით, იმიტომ რომ სხვაგვარად პოლიტიკოსი როცა ხარ, შენ რაც გინდა, იმას შენ ვერ აკეთებ, თუ არ მიხვედი იმ ადგილზე, საიდანაც ამის გაკეთება შეიძლება. ხო, მანქანაში მშდარხართ, რა მნიშვნელობა აქვს, უკან სკამზეზე ხარ, წინ სკამზეზე ხარ, თუ საჭესთან არზი ხარ, ანუ ვისაც მიყავს, შენ შეიძლება ურჩიო, მარცხნევ გაუხვია და ამოხრუჭე რაღაცა ეგეთი უთხრა, მაგრამ ძირითადად, ხო, ვინც საჭესთან ზის, იმას ასე ვთქვათ პასუხისგებლობა მასზეა. ასეა პოლიტიკაშიც, ხო? ამას რატო ამერიკის შეერთებულ შტატებში წარმოიდგინეთ, ტრამპმა რა გააკეთა? ტრამპმა ფაქტიურად და ამას როცა ვამბობდი, სხვათა შორის ეს პირველად მომიწია გირჩის ეთერში ვიყავი, ყველა ლიბერალები არიან, კარგად იცით, ხო, ზოგს მოგწონთ, ზოგს არ მოგწონთ, ზოგი სხვათა შორის ჩემს მხარეშიც კი, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ტრადიციულად აზროვნებენ და ოჯახის ინტერესებს ზე არიან, შეიძლება თქოს კონსერვატიულები არიან, აუმე რომ ბიჭო, საოცარი რამეო, ხანდახანო ესენი არიან მართლებიო, კაც გაგიჟდები კაციო რა და მოусმენო, ქემანი პატიოსნად ამბობენ, წესიერად ამბობენ, ხო, არიწყვილებიან რაღაცას ამბობენ, არ მომწონს, მომწონს მეორე საკითხია, მაგრამ ნუ ამბობენ იმას, რაც და ხანდახან ისეთ რაღაცებს ამბობენ, რომელიც ჭკვიანურია, ხო? ამას რატომ ამბობ, რომ განწყობა გექნებათ ხოლმე იმ წუთში ვიღაცას გაიგონებთ და ცუდია. ამა გირჩის იმაში, რა ქვია, ტელევიზიაში მომიწია, სხვათა შორის ვახტანგ მეგრელიშვილი იყო და იქ უთხარი, რომ ილონ მასკი მეთქი, ხო? ხა ილონ მასკი ხო ვერ იტყვი, რომ კონსერვატორია და კონსერვატიული აზროვნების ტიპია, ხო? თავისი ცხოვრების წინიდან გამომდინარე, რაც პირველ ეტაპზე იყო, თუ ეხლა რას იზამს კიდე საკითხავი, ამიტომ რომ ბევრ რაღაცაში მან გადააფასა და ბევრი რაღაცა შეცვალა და ტრამპთან აღმოჩნდა ერთ-ერთი მთავარი თანფინანსებელიც, ყველაფერს ასე ვთქვათ, ორგანიზატორიც მთელ რიგ საკითხებში, რაც მან კარგად იცის და ამის გამო მას ბრძოლა გამოუცხადეს და ნუ არ ვიცი, სოციალურ ქსელებში იყო თუ იმაში იყო, რა ქვია, სადაც კი რამე მიუწვდებოდა ხელი, ხო, იმ ლიბერალურ ფრთას და დემოკრატიულ პარტიას მაქსიმალურად კაცი დაჭერა რაც კი ელოდებოდა, ხო? მაგრამ ეს ადამიანი თავიდან ბოლომდე, ხო, ადამიანი, რომელიც მარზზე გაფრენას ფიქრობს, ეხლა რომელ კონსერვატიზმზე მელაპარაკები, როცა იმაზე მიდის, რა ქვია, საუბარი, რომ ბილეთების გაყიდვაზეა ლაპარაკი და მომზადებაზე, იმაზე, რომ გავიდნენ, რა ქვია, უცხო პლანეტა მარსთან, მარსზე ჩავიდეს, ხო? არის ხო ეს მომენტი. ზარია და ვარ ახან უკვე აქვს ვიღაცას თავისი აზრი, მოდი მოვისმინოთ და ან კითხვა. Кисмент. რაღაცა არ გამოვიდა. არაუშავს შემდგომში კიდევ წადით. და ილონ მასკია მის გუნდში. ახარაფელს ვამბობ კენედიზე. ხო, ეს არის დემოკრატი და დემოკრატები შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პრეზიდენტი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც სახელი და გვარი თითქმის ყველა მიცის და ნუ ტრაგიკულად დასრულებული სიცოცხლეა. თუმცა რას დაეჯახა კენედი? რატომ მოუწია? ბევრი რაღაცა, ასე ვთქვათ, ერთი რამის გამო ეს არ ხდება, ხო? რამოდენიმე, ასე ვთქვათ, საკითხი იყო, რომელიც აი ამ სისტემამ ჩათვალა, რომ კენედი ამ შემთხვევაში ზედმეტი იყო და მოაშორეს და მოკლეს და პირველ პრეზიდენტი არ არის, რომელიც მოკლეს. ხა ვიღაცები ამბობენ, აი დემოკრატიაზე მელაპარაკები და ნახე პრეზიდენტებს როგორ კლან. ხა მეფეებს რო კლავდნენ, ისე უნდა. ხან რითი წამლავდნენ, ხან რას უშვებოდნენ საქართველოსშიც და მთელ მსოფლიოშიც ეს მოქმედებდა. ეს კიდე დავით აღმაშენებელზე ეჭვი არსებობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ასაკში იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უცბად მისი გარდაცვალება, აქაც ეჭვები არსებობს, რომ თქვათ იყო, მაგრამ არის დაზუსტებულები, როცა მოწამლეს, როცა გაგუდეს, როცა რა ვიცი პირდაპირ მოკლეს. ასე რომ მეფე იქნება თუ პრეზიდენტი, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ადამიანები ხანდახან თვლიან, რომ ამ პიროვნებამ შეიძლება და ის მათაც თავიანთი არგუმენტაცია აქვს, თქვათ რომ ვიღაც გაბრაზებული შეიძლება პირადი ინტერესების გამო კი არ გლავს, არამედ გამომდინარე იქიდან, რომ თulis რომ ეს კაცი სახელმწიფო ზღუპავს, ან ეს ადამიანი სოფლიოში რაღაცა პრობლემას შექმნის, ან ჩემს ქვეყანაში შექმნის პრობლემას და ამიტომ ადამიანი აკეთებს რაღაცა არასწორ ქმედებას, იმიტომ რომ არც ერთ შემთხვევაში ესე კაენსაც ეგ მომენტი ქონდა, ხო? ეხლა აბელი რომ მოკლა, მოტივაცია ქონდა კაცო თავის იმას, ესე წquila წquila, არავინ არაფერს არ შუება, ყველას რაღაც გარკვეული მოტივაცია აქვს და
კაენმა სამდადგა და მოტივაციიდან გამომდინარე მოკლა აბელი, მაგრამ ეს ხო არ ამართლებს. ხო? ამიტომ ამბობ, რაღაცა შეიძლება გესმოდეს რატო გააკეთა და რაღაცა შეიძლება ვერ მიხვდეს საერთოდ. აი რატო გააკეთა ადამიანმა ეს? ხო შეიძლება ვერ მიხვდეს, მაგრამ არის როდესაც გესმის, თუმცა არ ეთანხმები. ხო, აქედან გამომდინარე კენედის ყველაზე უმცროსი, ასე ვთქვათ, კენედების გვარში და მას რა ქვია დემოკრატებმა ფაქტიურად ლამისა და ოჯახმა სხვათა შორის თქვა, რომ ნუ მან უღალატა დემოკრატიული პარტიის და იქ ფსიქოლოგიურად ჩამოყალიბებულია თან სხვათა შორის ოჯახები არსებობს, რომლებიც აი მუდმივად დემოკრატებს, თაობებით რო აძლევენ დემოკრატებს ხმას, ვიღაცა რესპუბლიკელებს აძლევს ხმას. მაგრამ არის კიდე პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ერთიანდებიან ამ ემაში. აი ტრამპმა მოახერხა რომ პლატფორმა შექმნა, სადაც გააერთიანა განსხვავებული ტიპის ადამიანები. განსხვავებული, ასე ვთქვათ, დემოკრატებიდან მოიყვანა, ოღონდ განსხვავებული იმაში კი არისო, კაცო, თავარში იყვნენ ისინი, რომ ქვეყნის გადასარჩენად და ამერიკის შეერთებული შტატების დიდების მოსაპოვებლად და მათი პატრიოტიზმი ნამდვილად მესმის, საჭირო იყო რაღაც გარკვეული ქმედებების განხორციელება და ხელისუფლებაში მოსვლის მერე ამ ქმედებების გაგრძელება. და ფაქტიურად ილონ მასკს ჩაებარა, ანუ ყველაზე ესე იგი ეფექტური ხელისუფლების შექმნისთვის სპეციალურად შეუქმნეს დეპარტამენტი, რომელიც გარკვეულ წილად, ეხლა იქ შიშები გაჩნდა, რომ დემოკრატია მთავრდება და არა დემოკრატია, არა ბიუროკრატია მთავრდებაო, ხო მანგას? ანუ ამერიკაში იწყება რეფორმები. რეფორმები, რომელიც გარკვეულ წილად შეცვლის იმ ვერტიკალს, რომელ ვერტიკალშიც თქვათ ის ადამიანები არიან მოქცეული, რომლებიც მართავენ ქვეყანას, ხო? ასევე, როდესაც მოიყვანა იგივე კენედის მოყვანა რა იყო, ხო? დაანახა იქით ამ ხარეს, რომლებსაც ეგონათ, რომ ტრამპის მოსვლა ეს ნიშნავს, რომ თავდება, ხო, მართლა ყველაფერი და სხვანაირად იცვლება, იყო ეგეთი შიშებიც. დაანახა, რომ არა, სადა მე შემიძლია დაველაპარაკო ამ ადამიანებს და ჩემს გუნჩი მყავდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ მე მზათავა ასე ვთქვათ, ფართო გაშლილი სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე ნებისმიერთან დავჯდე და დავილაპარაკო იმ ინტერესების შესაბამისად. აი სწორედ ალბათ ერთ-ერთი მომენტი, ამას ახლა აქითკენ გადმოვიდეთ ჩვენს ქვეყანაში, ერთ-ერთი მომენტი ქართული ოცნების და ქართული ოცნების მომხრეები, ხა მეგობრები მყავს ჩეულებრივი რამეა. ისევე როგორც იქით ამ ხარესაც ამყავს, ესე ჩეულებრივი რამე, ადრე გითხარით კიდევაც, ჩემ მეგობრებს მე აყვყოფ პოლიტიკური ნიშნით, იმიტომ რომ მათთან მაქვს სრულიად სხვა ფასეულობებით ურთიერთობა, სრულიად სხვა ღირებულებებით, სხვანაირად ცხოვრობთ, ბევრი რაღაცაა საერთო ისეთი, რომელიც ხა პოლიტიკურად ვიღაცას 41 უნდა, ვიღაცას 4 უნდა, ვიღაცას 7 უნდა, თუ ვიღაცას 37, თუ ვიღაცას 8, რა მნიშვნელობა აქვს? ადამიანები არიან, რომელსაც ურთიერთობა მაქვს, ხო? ჩეულებრივი რამე. აი აქედან გამომდინარე, ეს მეგობრებთან როცა ვაპარავ, აი ნახეო, ტრამპიო ხო პრაგმატიკ ტიპიო. მეთქე კი ნამდვილად პრაგმატული ტიპია, პრაგმატთან ბიზნესმენიაო, მეთქე ბიზნესმენია. ხო და აი ბიზნესს აქვს, რომ მაგის იმედიო, ჩათვალეო, რომ რესპუბლიკელების გამარჯვებამ, ნუ ჩავთვალოთო, რომ თითქმის აი გადაარჩინა ამ შემთხვევაში ქართული ოცნება. მესმის ეს არგუმენტაცია და მიყვები ამას, რომ არის, კი, პრაგმატულები არიან, არა მარტო ამერიკელები არიან, არა მარტო ტრამპია პრაგმატული კაცო, ევროპელები ძალიან პრაგმატულები არიან. ევროპელები სწორედ პრაგმატიზმიდან გამომდინარე ბევრ რაღაცას აკეთებენ, ნუ ისევ ზარია და მე ვეცადოთ გავაგრძელოთ თუ გამოგვივიდა. ისმენთ? გამარჯობა. გამარჯობათ. აი თქვენ და არ მესმის? რაღაცა ბრძანეთ და ვერ გავიგეგენეთ ცოლე. ისევ გაიტიშა რაღაც ტექნიკური ეთყობა ძინი გჭირს. ან თქვენთან, ან ჩვენთან. მოდიშდგენეთ ცოლე. ხა, მოკლედ ამაზე ვლაპარაკობდი ჩვენ სიტუაციაში და პრაგმატიზმზე, ხო? აი პრაგმატულები არიან, ნამდვილად პრაგმატულები არიან, აი რასაც ყველაზე მაგრად რაც შეგვიძლია ვთქვათ, დასავლეთი რის გამოთაც ის დღესდღეობით გაასწრო თელს, ასე ვთქვათ, სოფლიოს, თავისი ყველა ნაწილში, ეს არა მარტო იმაზე არ არის ლაპარაკი, ეკონომიკურად გაასწრო, ტექნოლოგიურად გაასწრო, კულტურული ნაწილში გაასწრო კი არა, იქ სადღაც ისეთ ადგილებში წავიდნენ, რომ საერთოდ კი უნახეთ კიდევაც, ოღონდ საშიში პირდაპირ გეუნებით რა. მე ესე უყურებ, თქვენ თქვენი აზრი შეიძლება გქონდეთ, აი მათმა იმ გადასწრებულმა ყველას და ყველაფერს რო გაასწრეს, რო გავიდნენ გაღმა, აი ოლიმპიადაზე რაც გამოაჩინეს, ვიღაცამ თქვა, აუ ეს რა ამაზრზენი იყო, გეთანხმებით 100%-იან ამაზრზენი იყო, ის საიდუმლო სერობას მაგ ფორმით რო დაანახებ, ხა ამაზრზენი აბა რა არის, მაგრამ დავინჩს ხომ ვერ შეედრება, ხომ ვერ აიღებ და ვერ იწვი, რომ რომელი ჯობია, რომელია ნიმუში. ამაზე ხომ ყველანი 80% ხო მაინც ვთანხმდებით. ანუ თუ 10%-ს ის მოწონს, საშიშია ეს ჩემთვის.
ნამდვილად არ არის საშიში ეს ჩემთვის. ხო? მე მინდა რომ მიხვდეთ, აი საით მივდივართ. ხო? ანუ ის გასწრებები, რომელშიც აქვს და გაასწრეს თავისუფლება არის, რასაც მინდა იმას ვაკეთებ, ხო? თუმცა თვითონ მე მოდიან წინააღმდეგობაში, იმიტომ რომ როგორც კი, აი მე არ ვლაპარაკობ იმ ადამიანებზე, რომლებსაც ღრმა საფუძველი არ აქვთ, აზროვნება არ აქვთ, ხო? პირველი ალბათ ტროცკი იყო, ვინც დაიწყო თუმცა ტროცკამდეც რასაკვირველია, ჯერ კიდევ ძველ რელიგიურ სიტუაციებშიც კი იქვე ჩანდა, ყოველთვის იყო რაღაც განშტოებები, რომელიც პასუხისგებლობების ნაკლები გაზიარებით ცდილობდნენ მეტი თავისუფლება მიეღოთ. ზარია ბატონო შემოუშვათ, ისმენთ. ანუ დიახ, დიახ, ისმენთ. ბატონო? ის ლაპარაკოს, მე როგორ ვილაპარაკო, აბა? აა, ჯერ ხმა ისმის, ხო? ცოტა ტელევიზიაში ეს მომენტი არის. ის ლაპარაკობს. აა, მის დროს მეც მესმის, ჩემი ხმა რაღაც დაგვიანებით მიდის და ასე რომ ილაპარაკეთ როცა გეუნებიან, თქვენ ცოტა დაგვიანებით შემოვა ალბათ, იმიტომ რომ ტექნიკური ის არის ეს ყველაფერი, ეს არ ამარტო ჩვენთან ალბათ ყველა ტელევიზიაში ესეა. ხო, რაღაცა გარკვეული ის აქვს. გვერდზე იმას რა ქვია რომ დაურეკო, შენსავი ოჯახის წევრს ცოტა მოგვიანებით მიდის, ხო, სიგნალი მიუხედავად იმისა რომ გვერდით არის. აბა შემოვიდეს ზარი. გამარჯობათ. იქირა მაინდა ჩემები გიგულა და დავაკავე. უკაცრავად ცოტა ტელევიზორს თუ ოდნავ მოშორდებით, რომ ხმა გავიგო, რაღა კითხვა არის. ანუ არჩევნებში მონაწილეობის უფლება რატო არ მაქვს? არჩევნებში მონაწილეობის უფლება არ გაქვთ? დიახ. და მიზეზი აი არასრულწლოვანი ხომ არა ხართ? არასრულწლოვანი არჩევნებში მონაწილეობის უფლება შეიძლება არ ქონდეს მხოლოდ რა შემთხვევაში? ერთი, როცა ხართ არასრულწლოვანი, მეორე, როცა არ ხართ ქვეყნის მოქალაქე. არასრულწლოვანი არ ვარ, საქართველოს მოქალაქე ვარ. დიახ, საქართველოს მოქალაქე ხარ, სრულწლოვანი ბრძანდებით, შერაც ხარდი ხართ, არ არის საბუთი, რომელიც ამბობს, რომ თქვენ ისა გაქვთ, რა ქვია, რაღაცა სამედიცინო დარგო. არა, პატიმარი მისჯილიც არა გაქვთ, რეკავთ და ლაპარაკობთ ესე იგი და მაშინ ყველა ვარიანტი უნდა გქონდეთ უფლება და ეს წართმევა უკვე. როცა ჩვენი უფლებას არ ხოვენ აქა პანსონაჩი? აა, არის, ხდება, მაგალითად პატიმარი მყავს მე ოჯახის წევრი და მითხრაო მე ტყვეთ ხო არა ვარო კაცო, იმაში ვარო პლენშიო, ხმის უფლება ხომ უნდა მქონდესო? ჯერ არა ვარო, ანუ სასჯელი არ მაქვს მისჯილიო და აქედან გამომდინარე უნდა მქონოდაო. ანუ ხდება ესეთი რაღაცები, როდესაც ხანდახან ან გამორჩებათ, ან შეიძლება მე უფრო ფიქრობ რომ ალბათ გამორჩება. ხა წინასწარ ვიღაცას პანსიონატში ალბათ უნდა ყოფილიყო. ის კერა ყუთი უნდა მოეტანა თქვენთან, ანუ გადასატანი ყუთი უნდა მოტანილიყო, სადაც თქვა პანსიონატში გამომდინარე იქიდან რომ თქვენ თვითონ უბანზე მისვლის საშუალება არ ქონდათ, უნდა მოტანილიყო საარჩევნო ყუთი, სადაც ადამიანებს აძლევენ ასე თქვა საშუალებას იმისი რომ თავისი ხმა დააფიქსირონ და რა ვიცი მე როგორ დაგეხმაროთ. შემდეგი არჩევნები შეიძლება იყოს, საქმე ისე მიდის რომ შეიძლება მალე არჩევნები იყოს და აქედან გამომდინარე მართლაც საინტერესოა რატომ არ ქონდა თქვენ ხმა და ნუ სხვებს ქონდა და თქვენ არ ქონდა, თუ საერთოდ არავის არ ქონდა, ეს კიდევ ცალკე ასაფთან გასარკვევი საკითხია და იმას დაურეკეთ მერე ჩვენთან ტექნიკურ მუშაკებს და ჩააწერინეთ თქვენი ნომერი, მე დაგეკავშირდებით თუ საჭირო იქნება და ვეცადოთ ის რომ თითოეული ადამიანის ხმა არ უნდა იკარგებოდეს და სწორედ ამას ვლაპარაკობთ რაკოთ რო გაყალბება და ის როცა ლაპარაკი რომ ადამიანებს არ უნდა ეკარგებოდეთ ხმა და დაცულობა უნდა იყოს და ნუ ეცადოთ რომ თქვენი ხმაც აღვადგინოთ. კიდევ ზარია, ისმენთ. ისმენთ, ისმენთ. რაღაცა ეთყობა ვერ გამოდის ზარი? გაითიშა. მოკლედ ხო, ასე საუბრობდით, რომ ამათაც იმედი გაუშთათ, რომ პრაგმატულები რახან არიან, ნუ რა ჯანდაბას იზავენ. აა, იმედი რისი აქვთ? როგორც წინა
20-20 არჩევნების დროს, ხო არანაკლებად იყო ლაპარაკი, დაახლოებით სცენარი გავდა ერთმანეთს რა. ყველანი გამოვედით და თქვით რომ არჩევნები გაყალბდა, ხლა ვინც ვერ გადალახა, ბარიერი ვერ გადალახა და ნახა რა მდგომარეობა იყო ხლა, ის იმაზე მეტად უფრო დაჩაგრულია ვიდრე ვისაც გადაალახინეს ეს ბარიერი და ის რო ამბობს რომ გაყალბდაო, ხო წარმოდგენელი გაქვთ. ქართული ოცნების გარდა რაც კი პოლიტიკური პარტიები მონაწილეობას ღებულობდნენ და მე მგონი ვინც არ ღებულობდა ალბათ ისინიც. ქართული ოცნების გარდა ხო მის ინტერესს არავინ არ იცავს, თავის ინტერესს თვითონ იცავს მარტო. და ამბობს რომ არა არ გაყალბებულა მარტო მე ვარ. დანარჩენი ერთ პოლიტიკური პარტია არ არსებობს რომელიც იტყვის რომ არა ბატონო არ გაყალბებულა, აგერ ღებულობდი მონაწილეობას, რაც უნახე როგორც გავაკეთე რაც და თანაბარ პირობებში ვიყავი სხვებთან ერთად, არაფერი არ ირღვეოდა, ყველა საყოველთაობა იყო, ეგეთი ერთიც არ არის. ეს გადავწიოთ ახლა გვერდზე და გავყვეთ ლოგიკას. რომ სხვა გამოსავალი მაინც არ ექნებათ 20-20-ში. ამ ევროპელებმა მერე ბოლოს უთხრე შედითო და დაახლოებით იგივეს გააკეთებენ ეს ევროპელებიც და ამერიკელებიც, ხო? როცა ნახავენ, რომ სიტუაცია ესეთია, რომ ჩვენ ისე უმყარად დგევართ, კუჩაში ისეთი არეულობაც არ არის, რომ მაედნის მოწყობაც არ ხდება და რა უნდა ქნას იმ ხალხმა მოვერევი, იმიტომ რომ ჯარი ჩემ ხარეს არის, პოლიცია ჩემ ხარეს არის და რა ჯანდაბა უნდა გააკეთონ რა. ხო, საბოლოო ჯამში თქვენც რას იზავთ ეს ევროპელები როგორ და მართლა ადგები და ჩაკეტავთ კაცო ყველაფერს და მართლა იმ მთელი შუა აზიის რესპუბლიკები რომლებიც საბჭოთა კავშირი რო დაიშალა კავკასიის რესპუბლიკები და ალტერნატივა გაუჩნდათ რომ რუსეთზე კი არა მთელი მათი ენერგო მატარებლები მთელი ასე ვთქვათ ის ბიზნესი რომელიც აეწყო ტვირთები ყველაფერი სინამდვილეში გამოვიდა ამ ხაზზე და კავკასიაში შემოვიდა და მეორე წავიდა თურქეთის მიმართულებითაც წავიდა ევროპის მიმართულებითაც ანუ შავი ზღვით და ხა ამას რასვე ჩაკეტავთ კაცო სულ ყველას ჩემს გამო თუ რა ჯანდაბას იზავთ ხო იძულებულები გახდებით აბა რას იზავთ ისო მე დამელაპარაკებით და მე რო დამელაპარაკებით მეც რაღაცებზე შეგითანხმდებით კაცო რაზეა ლაპარაკეს თავიდანვე მქონდა ნათქვამი რომ კი ბატონო ყველაფრისთვის მზათა ვარ დავილაპარაკოთ რაზეა საუბარი მე ჩემ ხალხს ვეუბნები ამას რომ ეხლა ამათ დაჭერას უპირებ და ამათ იმას უპირებ რა ქვია განადგურებას თორე ეს იმიტომ ვეუბნები თან ამას რომ მართლა ისინი არ მოვიდნენ ვინც მერე მართლა აღერ მოხედავთ ქუჩაში დაძდებენ იმათ რა ქვია ლიბერალებს თავში ურტყავენ და LGBT-ს ასუშვე. აი ისინი რო არ მოვიდნენ, მართლა ვისთანაც მე პრობლემა გექნება თქვენ? აგერა ვარ მე. და ამიტომ მზად ვარ რომ ყველაფერზე დავილაპარაკოთ რა. აბა რა ჯანდაბა მართლა ხوار ჩაკეტოთ. ამას ფიქრობენ. ტრამპიც აბა რას იზავს ხო? პრაგმატული კაცია და ბოლოს და ბოლოს რო შეხედავს ამ ლიბერალებს ებრძოდა რა ეს კაციც რა. ამათთან ბრძოლაში და ამათთან ჭიდაობაში რაღაცეები ცოტა ეხლა ნუ აი რაღაცა გააყალბა, მაგრამ ნუ აბა სხვანაირად ვერაკეთებდა რა ყველაფერს. არ იცი როგორი საბრძოლველია და როგორია მაგათთან ბრძოლა კაცო. ხო, აგერ ხელისუფლებაში იყვნენ და რო ეჭიდავებოდი და მოუგე ხელისუფლებაში. ოღონდის ხელისუფლებაში იყო და ამან მოუგო. ეს ხელისუფლებაშია თვითონ. ხელისუფლებაში და პრაგმატული დათვლით ეკითხებიან გავიგე შენ ჩვენთან გინდა ევროპულად გინდა იცხოვრო დემოკრატიულად ამერიკის შეერთებული შტატების ეს ერთიანი სისტემა ამათ სინამდვილეში მათაც აქვს ცალცალკე ინტერესები მაგრამ ასე ამ ეტაპისთვის ისინი ერთიან სივრცეთ წარმოდგებიან და გველაპარაკებიან ესე ხო კარგი ზარია აბა შემოუშვათ კიდე გისმენთ დიახ დიახ მოგესალმებით მოგესალმებით ძენ ახლა შეკითხვას ვამ ფილიკით ათედან მეხდება შეგეს ისე ჩვენში რომ დაწეს მილიონ 200000 სამორჩეველ შეურაცხყოფას აღებ მე ათედან გამომდინარე ჩვენ მომდელო არჩევნებს აღებ შეიძლება ჩვენ დანაშაულს არ ეძებ ჩვენ თავში როდესაც პოლიტიკური პარტია სულ რაღაც აქტიურ მილიონახევარ ამოქმედს მილიონი არჩევნით მოგიგებს მიზეზი უნდაებოდეს თქვენ პოლიტიკური პარტიის ცნებებაში და არა ამოქმედს მესმის შეხედავთ დაუშვათ მილიონახევარ აქტიურ ამოქმედს მილიონახევარი ხმა მოხდარეს პოლიტიკურმა პარტიამ მაშინ თქვენ თვითონ უნდა მოარგოთ თქვენი პოლიტიკური და თქვენი არსებობა თქვენი უნაროდის გამო. კი ბატონო. კი ბატონო. არ უნდა მომისმინოთ საერთოდ ჯობია. ველოდებით სწავლებდით. ჩვენ რა გაცხადეთ? პირადად, სადაც ხამიეთ. აჰა. სადაც ხამიეთ პირადად. დიახ. აი იმ უბანზე როგორი აზრი გაქვს? ხატავ და აჩევნები? მე მაგალითად რომელ უბანზე ხამიეთ?
Da როცა ვიძახი გაყალბდა ვიცი და მომისმინე მაშინ და უსმინე სხვებს რა სამო აქ ჩაკრაზე კი არ არის უბანში ვიღაცამ ვიღაცას ჩაუგდო მაგაზე არ არის ლაპარაკი კარგად დაფიქრდით რა აქ სხვა რამეზე აი ყველაფერი სიმშვიდე იყო გავიგე მაგრამ სადღაც არ იყო სიმშვიდე სადღაც ჩხუბი იყო სადღაც ურტყავდნენ ეგეც იყო და მეორეა აქ იმაზე არ არის სათითები ასაკოვანი კაცი ბრძანდებით სათითები გახსოვს მეტურებთან რო ისდნენ ტიპები და სათითებს უატრიალებდნენ რამეს დაუჭერდი იმას რო იტყვილებოდა დაუჭერდი რამეს სისტემა ქონდა ხო აწყობილი აქ ამაზეა ლაპარაკი აქ ის კი არ მოხდა ვიღაცამ ვიღაცას ჩაუყარა აქ საქმე იმაში და ამით იწყება მთელი სისტემა მუშაობდა დაწቀბული სუსიდან დაწቀბული სოციალური მუშაკებიდან სადაც კი რა მასშტაბლებიდან ყველა იმაში რა ქვია კომისიის წევრი რო წამართოს რატო წამართოს კომისიის წევრი რატო წაგვართოს კომისიის წევრი გეკითხები რაში ჭირდებოდა ყოლოდა რა კომისიის წევრი ხო პარტიას პატრიოტთა ალიანსს როცა წაართოს კომისიის წევრი ჩემთვის უკვე იქიდან გაყალბდა იმიტომ რომ შენ გინდა რომ მეტობა გქონდეს იმიტომ რომ შენი ადამიანები უნდა იყვნენ იქ უკვე გაყალბებულია თანხები თანაბარ პირობებში ვართ თანაბარ პირობებში ხარჯავთ ფულს არჩევნები რას ნიშნავს ფეგბურზე შეიძლება 15 კაცი ეთამაშებოს და 7-ს და არის თანაბარი თქვენ მიეჩვიეთ ერთ რამეს დღეს სხვა სტანდარტები შემოდის დღეს აღარ გელაპარაკებიან იმაზე რომ იცი რა ჩააგდე ეხლა ესქენი ეხლა ეს გაკეთე არა ხედავენ რას აკეთებ სახელმწიფო როგორ იმართება და გეუნება კაცო ის კაცი მე ამიტომ გითხარი მოდი რა შევთანხმდეთ რა დავანებოთ ამ დემოკრატიულობის თამაში თავი იმიტომ რომ დემოკრატიული ვინც არის ის გეუნება რომ ასეთი ფორმით არ მომწონხარ თქვენ ხო მაგას მაგათი დედაც ვატირი რა არ უნდი ვართ თავში გვაუხლიათ რა იმას ევროპას ოღონდ აქ ნუ თამაშობთ რა დემოკრატიულობას დავარქვათ პირდაპირ კონსტიტუციას ჩავწეროთ ჩვენი მართველი სანამ ცოცხალი იქნება ბიძინა ივანიშვილი პირდაპირ ჩავწეროთ და ამ კაცს ვენდობთ დანარჩენების დედა ვატირეს უყოლას იმიტომ რომ ეგენი არც ერთი არ მომწონონ ასე დავწეროთ და თავის თამაშ თავი დავანებოთ იმათ რაღაც ველაპარაკებით კაცო ხომ ხედავ იმათ არ ჯერავთ ჩვენი ისინი თურმე ცუდი ტიპები ხო არიან ერთი მაგათი მართლა ხანიმაშვებიან LGBTO და ხარა წავიდნენ ვაფშე რა გვინდა იქ ნუ ქვეყანაში რატო უშვებ ჩვენს მეზობლებს და ნათესავებს რატო არიან წასულები კა ვაფშე აქ ჩამოყაროს უყველანი აქ აქ არ ჯობია ვიყოთ უყველანი ერთად რა უნდა გაიქცა ნახევარი საქართველოს წასულია და იქ ფულს აკეთებენ და მე აქ აგზავნიან კიდე და გათახსირდა აგეს ბავშვები იმიტომ რომ მშობლები აქ არ ახავს ვაფშე გამოყაროთ უყველა იქედან წამოვიდნენ ესე არ ჯობია კაცო რა არჩევნები ფულს რატო ხარჯავთ საერთოდ ფულს რატომ ხარჯავთ? რატომ ვირჩევთ იმ ტიპებს? იმიტომ რომ კაცი გამოდის და ამბობს: "უშიშროების მინისტრო, მთელი 2 წელი უმტკიცებდიო, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკვე 2007 წლიდან მებრძოდა მეო." უშიშროების მინისტრი უნდა უმტკიცებდეს ბიძინა ივანიშვილს, რომ აი ამა და ამ ფაქტებიდან გამომდინარე მგონი გვებრძვიან. ამიტომ გადასახადეს გადამხდელი ხარ. თუნდაც იმაში არ იხდიდე, კაცო, RSG-ში კი არ მიგაქ ფული. სიგარეთს ხო ყიდულობ? უკვე ფულს იხდი გადასახადში. იმიტომ რომ სიგარეთში უკვე აქციზით შენი ფული გადაიხადე. იმით რა ქვია, რაც იმ მაღაზიამ მე ფული შეიტანა, შენი შეტანილი ფული შეიტანა, ის ფული რომელიც ანუ გადამხდელი ხარ. რა ჯანდაბად გვინდეს? სამინისტრო გვაქვს ამხელა ხელფასები, მანქანები და ის როყავს. ამ კაცს მეც ის ეს ყველაფერი, კაცო. უშიშროების მინისტრაცია ელაპარაკება საფრთხების აიდან მოდის. პარლამენტის თავმჯდომარესაც ესე უბნება, რა კანონი ები უნდა მიიღონ. პრემიერ-მინისტრს ეს კაცი ეუბნება, მოდის ღარიბაშვილი მოვიდა და მომიყვა, ესე იყო, ესე იყო, გაროჩო, აი ესე მომიყვაო. ანუ იქაური პირველი პირი რო ელაპარაკება, აქაური პირველი პირს, მე ეს პირველი პირი მოდის და ბიზნესს უყვება, რა ქვია, როგორ უნდა უთხრა იმას. აი სისტემა ხო მოგწონს კაცო.
ჯიგარი ხარ რომ მოგწოს, ოღონდ პირდაპირ თქვა, თალიბებმა თქვეს ეგრე, წადი თქვენი დემოკრატიაც, წადი თქვენი ევროპაც, არ გამოდის ჩემს ქვეყანაში ცხოვრება ესე. ხის რა ქვია, ხელისუფლებაში ვინც მოვიდა მაგ თქვენი დემოკრატიის დროს, პრეზიდენტები, გუბერნატორები, მინისტრები, მინისტრის მოადგენ, ესენი გამდიდრდნენ. ფული იშოვეს, ცხოვრება აიწყეს. ხალხი დარჩა მშიერი. ამიტომ ეს თქვენი დემოკრატია ჩემს ქვეყანაში არ მუშაობს. აქედან გამომდინარე შემოვიღებ შარიათის კანონებს. ჯიგრე მაგარი კაცები არიან, მე-7 საუკუნე მოიყვანეს უკან. მე-7 საუკუნეში დაბრუნდნენ. შარიათის კანონი ძნელია ცხოვრება. მაგრამ ვიცხოვროთ უყველა მერთად და ყველანი თანაბრები ვიყოთ ამ შარიათ. დავარღვიე, უმკაცრესი სასჯელია, მივიღოთ ეს სასჯელი. გვინდა ესე? აქამდე მისვლა არ გვინდა. თლათ ესე არ გვინდა. მაგრამ მაშინ პირდაპირ მონარქიაც არ გვინდა. მეფე სხვა პასუხისგებლობები აქვს. ივანიშვილი მეფეთ არ ვიცი როგორ გამოდგება. თორე კი ბატონო, ის რასაც აკეთებს არ არის სწორი თამაშია. მთელი დასავლეთი გეუნება, რაც არ უნდა მომიყვე ეხლა შენ მეო გეუნება პირდაპირ. აი სულ რომ დამილაგო, რომ ყველაფერი იცი როგორ იყო, აი ჩაციკციკებულად ჩაატარე არჩევნები. თუმცა როგორ უნდა მომიყვე ეგ? მე თვითონაც ხო ვიცი, ეს არ თვითონ არატარებენ და არ იციან, ჩვენზე ადრე გააკეთეს ეგ ამბავი. როგორ შეიძლება რომ მე 10000 ლარი არ ამოგდა, იმას 10 მილიონი აქვს? როგორ შეიძლება იმას 7 კომისიის წევრი თუ 12 კომისიის წევრი ხავს ფაქტიურად კიდე როა ყავს და შენ არაფერი არ აგაქვს? აი როგორ არის თანაბარი ეგ ერთი? აღარ მინდა იქითკენ წასვლა, სიმშვიდე იყო თუ არა? სასაფლაოზე რომ სიმშვიდეა ეგეთი უნდა ძმაო. სასაფლაოზე ან იცი რა სიმშვიდე? არავინ არ ჩხუბობს, არც არავინ არ ბრაზობს, სიმშვიდეა. შენი გავიდეთ, ვიყოთ ესე მშვიდად რა. თავში გვაუხლეი ევროპას თქო. დავა მოგყვები. ესენი ძვა საერთოდ გავყაროთ. თვითონ წავლენ, ჩვენი გაყრაც არ დაჭირდება. რო შეხედავენ ეს ახალგაზრდები იმას რომ აქ არაფერი არ გამოვიდა, თავისი წავლენ და მერე კიდე გაყვებიან რაც ესენიც იქიდან არ ფინანსდებიან, აგენტები არ არიან ესენს უკვე. ყველანი წავლენ აქიდან და წავიდნენ. ნუ მაგალ ინდუელები მოვლენ ცოტა ბევრი და პაკისტანელებიც მოვლენ. ნუ ცოტა არაბიც მოვა, ცოტა ირანელიც მოვა. ცოტა კი და გაიფსება, იმიტომ რომ სამსახური საჭიროა. იმებზე მოტოციკლეტით რო დადიან ის ინდუელი ახალგაზრდები და გლოვოში იმაში რო დააქვს. ცოტა კაში მშენებლები გაგიხდებიან, კაცო. და ირანელი და პაკისტანელი გეყოლ, ესენი გავყაროთ აქიდან ამათი დედაცვატირეთ. რა ჯანდაბად გვინდა ესენი მაინც ჩვენ მხარეს არ არიან. და გავყაროთ რა. ქართველები კი არიან, მაგრამ ცუდი ქართველები არიან. გავყაროთ, თან სულ ერთნაირები არიან, კაცო. არც ეკლესიაში არ დადიან, არც ოჯახის სიწმინდე არ იციან. გამოდის რომ რამდენი? არ მინდა 300000 კაცი ხო? 300000 კაცი თურმე არის გასაყრელი ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ არც ეკლესია იციან იმათმა. და არ ელაპარაკებით, მეზობლები არა გყავთ. ხო იცი ხო ყველა ყველაფერი ვიცოდითო. მაგაზიალა ყველა ყველაფერი რო იცოდა, იმიტომ ვარ დაღუპულები. ამერიკის შეერთებულ შტატებში არ იცოდნენ ვინ გამარჯვებდა. მართლა არ იცოდნენ. თვლიდნენ ეგზიტ პოლები ყველაფერი ყველაფერი ყველაფერი, მაგრამ სინამდვილეში თელმა მსოფლიო და თვითონ არც ტრამპმა და არც იმან რა ქვია კამალა ჰარისმა არ იცოდა ვინ გამარჯვებდა. აი ჩვენ ყველანი ჩვენ წინასწარ უკვე ყველაფერი ვიცით. ჩვენ ყველანი 60% ჩვენი მაგარი დემოკრატია გვაქვს. წინასწარ ვიცით ვინ გამარჯვებს. 12 წელია კიდე 12 იყოს, კაცო. და რაღაც აბარჩევნებს რატო ვატარებთ? რა ჯანდაბად გვინდა? რისთვის ხარჯავთ ფულს, ნერვებს, მერე დავზდებთ ერთმანეთს და არიჩხუბი? რა ჯანდაბად გვინდა? კაი კაცი ხარ შენ, ეხლა ეგრო თქვი. ბათასარები კაცი ხარ. რა ჯანდაბად გვინდა ყველაფერი? პირდაპირ ვთქვა რომ იყოს ბიძინა ივანიშვილი. ვინც გაუხარდება, ის უნდა ყავდეს პრემიერ-მინისტრად. ნებისმიერ მინისტრად. ვინც გაუხარდება, კაცო, პირდაპირ ის ყავდეს რა და რაღაც ვიკლა. ჩვენ რაღაც გვეჩხუბებიან, კაცო. რას გვემართლებიან? იმ ევროპასაც თავში გვაუხლია, კაცო. რა ჯანდაბა უნდა ჩვენთან რა? მოეთრევიან აქა და რაღაც ჭკუას გვასწავლიან კიდე ჩვენ. გავყაროთ ეგენის უკვე ლაკიდან ვარ. ვაბში არ ჩავიდეთ იქა საერთოდ. ისინც არ შემოუშვათ აქ. იყოთ რა კარგად რა ჩვენთვის რა. კეტრი მოდის პამიდორი გვაქვს, ამოვწვევით ვიქნებით. იმისი არ იყოს. ებიჯო ვისაო რა ქვია, მილიონს მოგცემს გადაგიხდისო კახელი როზის იმას. რატო დაიკიდებ ყველა? ეხლა რა რამ კიდია უბრალოდ. დავაი დავიკიდოთ ერთი მაგალი. რა ეგ იმაზე ლაპარაკობთ, კაცო, რომ კიდა თუ არა ეხლა კარიდორი გავხადოთ. ამ კარიდორში სკვაზნია კი იცის ხო, ორპირი ქარია. რა გვინდა გარჩე ატარე ეხლა ამათი ტვირთები რა ქვია აზიიდან და ამათი ნავთობი კიდე ეს აზერბაიჯანი რომ გამდიდრდა რა ქვია ჩვენგან გასული ნავთობით არის გამდიდრებული. ვაბშე ეგეც გადავკეტოთ რა. რა ჯანდაბად გვინდა? და ეს მანქანებითაც ძალიან ბევრი დადიან და აღარც ბენზინი აღარ ქონდათ აღარცაფერი. არ ჯობია ესე კაცო. ვიქნებით წყლარად მშვიდად. ეს ქალაქიც გაივსო. ქუჩაში ვერ გაივლი. დაიცლებენ და წავლენ. სხვა ცოტა სხვა ტიპები კი მოვლენ, მაგრამ უშავს ტიპები შეიძლება თლა თეთრები არ იქნებიან თუ შავები იქნებიან, რა მნიშვნელობა აქვს? დიდი ამბავი რა. ვიყოთ ესე რა. რაზეა ლაპარაკი? ეს აქამდე მიგვიყვანს ეს კაცი. მივყევართ უკვე. მიდის აქეთკენ სიტუაცია. მიდის, იმიტომ რომ არ ისინი პრაგმატულები არიან და ხედავენ. აფერისტი ხარ.
ერთხელ ჩამოვიდა კაცი მიმართვის ესენი რო აგინებენ რვა ქვეყნის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარეები იყვნენ ჩამოსული ძირითადი ნაწილი და ერთი ეგრე უსაქმურებიო ეგრე უსაქმურები არ არიან აბა აჯენდაა არიან წquila უხდიან იქ ფულსის ამობჩევლები იქა და გადამხდელების მისი რა ქვია გადასახადის ის ევროპელები და ჩადიან კიდე და ვიღაცებს აჭმევენ აქიდან თერმ სოფლიოდან ჩასული ისინი წquila აჭმევენ და წquila ყავთ იქა უსაქმური ხალხია ეგენი სულელა რა ჯანდაბა უნდა თაქრო მოდიან და რა უნდა მე კიდე ჭკუას გასწავლიან ჯიგარი ხარ ეგრე ესე უნდა ვილაპარაკო და ყველაფერი გასაგები დავწხოთ მაგათის უყელას კიდე ხუჩაში რომ დამინახავთ რომ გამოდიან ერთმა დაწერა ჩემმა კიდე მეგობარმა ეს ქალაქი მაგათია თუ ჩვენია გავიდეთ და დავწხოთ უყელას ერთი მაგათ რას გამოდიან რას ლაპარაკობენ რა უნდათ ერთი მიშა გაქვია იმას გვიქნა 12 წელს წინ ისეთ შისულელი აკეთა იმ იდიოტმა რომ დღემდე ადამიანები მაგის შიში არიან და ეს ბიძინა ივანიშვილი ამას იყენებს იმის შიში და ბიძინა ივანიშვილი რომ იცა ფული რომ გვირტყავდნენ იცი იმას რო იხსენებ რა ქვია იმ წლებს მიშას მართლობის წლებს ნოემბერში რო გაგვიგდეს აგმაზე და გაზეთ რო დაგწამლეს და აი ეს უხდი და ფულს მაგას და მაშინ ესა ბადრი პატარკაცის შტაბში შტაბის უფროსი ვიყავი ერთი პერიოდი ბოლო იმაში რო დარჩა და ისე გასემონება ამით ხრამე ბადრი ესე ეუბნებაო რომ ნუგეშინია ბადრი დახარჯავს 2 მილიონსო მე 4-ს დავხარჯავ დახარჯავს 100-ს მე 20-ს დავხარჯავ გამაგრდით ბიჭებო და მაგრა კი თავისი ბიზნესის შესასრულებლად სწორედ იქცეოდა იმიტომ რომ თვითონ უნდა მოსულიყო ხელისუფლებაში ეს უნდოდა ამ კაცს კი რასაკვირ ვიღაცა მეტყვის რას ლაპარაკობ ამდენი ფული დახარჯა რას ლაპარაკობ ამდენი კეთილი საქმეები გააკეთა გააკეთა კინოები მაინც ნახეთ რა ის ალკაპონე რო თამაშობს ფილმი არა გაქვთ რა ნახი კაცო შეხედეთ რა იქ რა როგორ არის რა ის მაფიოზები აბა ფულს არიხდიდნენ სამამწყოფოებს აშენებდნენ უპატრონო ბავშვების სახლებს აშენებდნენ დიდ ფულს დებდნენ ჯეგრები იყვნენ დებდნენ იმიტომ რაღაცა უნდა გაიღო რა ესეც იღებდა ოღონდ ეხლაც ფულის გადასახადი ხო მოგდის იმისი რა ქვია დენის და ხო იხდი ბიძინა ივანიშვილი ჩართულია გლდანში გააკეთა თავისუფალი ეკონომიკური ზონა და ბიტკოინების მოპოვებაში ფული რო არ გადაიხადოს თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში იმიტომ გაკეთებული შეხო ფულს იხდი მე ხო ფულს ვიხდი. ის არის ხდის. და სოფლიოში მეორე ადგილზე ვართ ბიტკოინების და საქართველოს მეორე ადგილზეა. გესმით რა ზია ლაპარაკი? უდიდესი ფული აქვს, იმ მილიარდებზე. ბიტკოინით კიდე 100 იმდენი აქვს. და ბიჭო იყოს რა და თავის კონფლიქტი გადააქცია ხა ქვეყნის კონფლიქტად და ჩამოვიქცეთ და მართლა ეგრე ვიცხოვროთ როგორც გდავერიოთ ამაც უყელას, გავყაროთ ესენი ამათი მართლა. და რა რას მივიღებთ? ეგეთ საქართველოს გვინდა კაცო? დაფიქრდით რა ხანდახარა გაბრაზებული რო ხარ ხომ არ ნიშნავს კიდე გეუბნები ბრაზი ხანდახან კაირამია სუსტი ადამიანებისთვის ბრაზი არის კაირამი იმიტომ რომ ბრაზი შურის ძიება ხელებს არ ჩამოგაშვებინებს გაჭხუბებს სადღაც რომ მოხდე ციხეში რომ მოხდე კაცი ის ბრაზი რო გაქრო უნდა გავიდე გარეთ შური უნდა ვიძიო რაღაცა გავაკეთო ის ბრაზი როცა გაქვს როცა მტერია და კუთხეში მიგიმწყდია იმ ბრაზით რაღაცას მაგრამ რწმენის ადამიანებისთვის ეს ბრაზი არ არის საჯირო პირიქით ხელი შემშლელია ის ბრაზი ხანდახან არის კარგი თორე. როგორ შეიძლება მთელი ცხოვრება გაბრაზებული იყო ვიღაცაზე თუ. და მთელი ცხოვრება გააკეთა გავიგე. ხელისუფლებაში მოდიოდა. თავისივე იმან მოუგო კაცო რო გაიყვნენ. პარტიაში დაუნგრია პარტია. ნაც მოძრაობას ისინი წარმომადგენლები არ ყავდა. ზოგჯერ კომისიის ხელფასიანი კომისიის წევრებიც კი არ ყავდა. რატო იმან აახიას უყოლა და წაიღო. ის შეიძლება ბრძოლები მიდის. იქით ამ ხარეს სხვადასხვა დაჯგუფებებია და დასავლეთი ამას ხედავს, რომ ბიჭო ესენი განსხვავებულები არიან. შენ აქით ამ ხარეს მარტო შენ ხარ პატრიოტი, კაცო. მარტო შენ ხარ ყველაზე კარგი და მარტო შენ გინდა მშვიდობა. დღეს იმან რა ქვია, ევროკავშირს ეგა თქვა. ამანო დაპირისპირება ესე გააკეთო. მშვიდობა არის აქით ამ ხარეს. და თვითონ ერთადერთი იყო, ვისაც მშვიდობა უნდოდა. დანარჩენებს ომი ვის უნდოდა ერთი მითხარ. და რომელ ომზე იყო ლაპარაკი? ვისთან ომზე იყო ლაპარაკი? შტატები შემოდიოდნენ საომრად ჩვენთან? არა ხო, რუსები უნდა შემოსულიყვნენ. და რატო უნდა შემოსულიყვნენ რუსები? აა ესენი თუ ხელისუფლებაში მოვიდნენ, რუსები შემოვიდოდნენ. მოსულები არიან, მაიასანდუ მოსულია ეგ. რამე შევიდა იქა თუ რამექნა? არ არის ეგ ეგრე, შეხედეთ რა. კი, სისულელე გააკეთეს, როცა ეგონათ თავიანთი მონაცემები, შეცდომებს ისინიც უშვებენ. და პირდაპირ თქვა ბაიდენზე იმან ტრამპმა. ეს რა ქნა უკაცმაო თუ? რუსეთი და ჩინეთი ერთად დაალაგაო. ორი ერთზე ვარ უკვე, თან ორი ვებერტელა ქვეყანა, ორი ერთზე, ამან გააკეთა ეგ ამბავიო. ეს რას ნიშნავს, ხომ უნდა მიხვდე? ხა ვიღაცა ისიც მითხრა, რომ რა ორი ერთზე რატო 2-2-ზე არიანო? ესე შენ კიდე გაყავე კაცო, ევროპა ცალკე მესმის. ეს ერთათulis, რომ ჩემთან არიან, მე ვარ აქ თავარი. კიდე ეს ევროპაც ჩემთან არის მობმული, ხო? და ერთი ვარ. და ისინი ორნი გახდნენ და მესამეზე რა ხდებოდა, ვერ ნახეთ? მესამეზე ინდუეცია ლაპარაკი. იმან პრემიერ-მინისტრი ინდუელი დანიშნა. ამან კამალა ჰარისი ბოლოს თუ გაირკვა რომ აფროამერიკელი კაცი თურმე ინდუელი ყოფილა. და ტრამპმა არ მოიყვანა ინდუელი თავის იმაში კაბინეტში. ყველაფერი ეცადრენ, მაგრამ ინდუელმა შეხედა. აქ იმაზე კი რუსი კი არ მოწონს. ან ჩინელი რუსის მხარეს კი არ არის.
აქ ვიღაცაები იქით ამხარეს. თქვენ რუსების მხარეს ხარ, რა მხარეს ვარ? როგორ შეიძლება მე ვინმეს მხარეს ვიყო? მე საქართველოს მხარეს ვარ და ყველა ვარიანტში მინდა რომ ჩემი ქვეყანა არც რუსეთთან იყოს მტრულ დამოკიდებულებაში და არც დასავლეთთან არ იყოს მტრულ დამოკიდებულებაში. ეს არის ჩემი ფუნქცია. ამ ქვეყნის ფუნქცია ეს არის. ისევე როგორც ჩემთვის მხარეა, ქართული ოცნება მხარეა, ლიბერალები მხარეა. თქვენთვის მხარე არ არის. თქვენთვის ქართული ოცნება არის, თქვენ იმ მხარეს ხართ. და იქნებით იმ მხარეს. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. ღმერთმა ხელი აზია ლაპარაკი. ხმას ვერ აიღებ. ვერა, მე ჩემი სათქმელი მაქვს. ვინც გაიგებს, გაიგებს. გეუნებოდით რომ ამ მდგომარეობაში აღმოჩნდებით. და თან მარტო თქვენ კი ტელევიზორით ხო ლაპარაკობდი. მესიჯები მაქვს შენახული იმათ ლიდერებთან როცა ლაპარაკობდი. აი ეს მიგიყვანთ იქამდე რომ თქვენ არჩევნების მოგების პრობლემა არა გაქვთ. თქვენ გაქვთ არჩევნების ლეგიტიმაციის პრობლემა. აი ეს რაც დადგა. ლეგიტიმაციის პრობლემა. თავარი შენ შეიძლება ფული კონდეს. მაგრამ ეს პულტუ თეთრი არ არის, ვერ შეიტან. იქ შეიძლება бенზინი იყიდო მითი, მაგრამ რაღაცა დიდი ვერ იმაშვები, რა ქვია, ვერ შეკხავს იმ სისტემაში. იმიტომ რომ თეთრი უნდა იყოს ეს პული. ანუ ლეგიტიმაცია ჭირდება ამ ფულს. ზუსტად ესია პოლიტიკაშიც. გავიმარჯვე, გავიგე. მაგრამ მარტო შენ არ ახარ. დანარჩენებიც გიყურებთ რა. და რო გიყურებთ დანარჩენები, მარტო შენ ქვეყანაში წარწყდება ეგ ამბავი. ირანში თქვენ გონეთ არჩევნები ყალბდება იმითი, რა ქვია, ვინმე გმებს აგდებს და სიწყნარი არ არის და ჭუბია. მაგრამ დემოკრატიული არ არის. და მორჩა. ესეთია რა. არ არის დემოკრატიას არავინაც არ ლაპარაკობს, რომ გინდათ დემოკრატიული უნდა იყოს, რა ქვია, ირანი. არა, უნდათ, როგორ არ უნდათ ხლა ამ ამერიკელების იმ ნაწილს, რომელმაც ფაქტიურად და ევროპაშიც აი ამ ლიბერალების, ულტრალიბერალებმა რა ჩაიგდეს ხელში. მათ უნდათ რომ მთელი მსოფლიო იყოს ისეთი, როგორიც მათ უნდათ. და არ გაგიკვირდეთ რომ არ რომს ეგრე არ უნდოდა? და ირანს ეგრე არ უნდოდა თავის დროზე, როცა ვებერთელა იმპერია იყო. და საბჭოთა კავშირს ხო არამე უნდოდა, კაცო? რავიც აფრიკაში იყო შესული და იმას ორჯონეკიძე, კაცო, ირანისთვის ამზადებდნენ, რომ რევოლუცია იქ უნდა მოეხდინა. და ცხაკაიას და იმას თურქეთში უშვებდნენ. ეს ჩაულებრევია, ინტერნაციონალი დაარქვეს. თენ სოფლიოში უნდა შესულიყო მათი იდეები, იმიტომ რომ სოციალიზმი კარგად ხდებოდა ადამიანს, ხო? თენ სოფლიოში რო შეხედეს, ვა, ხედავ ბიჭო, თურმე ამ მუშებს, გლეხებს, ამ ხელოსნებს, ვა, მართვა შეძლებია თურმე ქვეყნის, ხო? მართო კაც გაჩნდა ხო ეს ისე რომ ჩვენც გვინდა რა ესე რა ის ვიღაცა ძალიან დიდები აღარ არა ჩამოაჭრეს უყოლეს მოეწონათ და ამიტომ საშიში იყო ამიტომ ისინი ცდილობდნენ რაღაცა ისეთი მოეფიქრებინათ რომ ამას სამხედრო ძალით ვერაფერს ვერ უზავ ამას ვერ მოერევი პოლიციამ ურტყას თავში და ეხლა გამოვარდეს რა ქვია მოსახლეობის ერთი ნაწილი და მეორეს ურტყას რატო გინდა დემოკრატიაო რაც იმათ მოიფიქრეს დემოკრატია მოიფიქრეს ეს თემა წამოძიეს და ამ თემით საბჭოთა კავშირი გაარღვიეს დამთავრდა. რაც არ უნდა მისტიროდე ახლა ვიღაცა იმყავს, კაცო, მეც ნაცნობები ზოგი ჩემზე ასაკით უფროსი რომელიცაა და ჯერ კიდევ ფიქრობენ რუსეთის საბჭოთა კავშირი, აი საბჭოთა კავშირის აღდგენა უნდა. საბჭოთა კავშირის აღდგენა არ უნდა, რუსეთის გავლენის და დროშები ის უკვედებს ესე ხო? სამფეროვან დროშას, საბჭოთა კავშირის დროშაც მუშაობს და იმპერიის დროშაც. ხო ისეთ სამფეროვანი იყო, სხვა ფერებია. თეთრი, შავი და ლურჯი, ხო? აი სამი მესამე დროშა იმპერიის დროშა წამოწია. მას აქვს ამისი უფლება. დიდი ქვეყანა, ძლიერი ეკონომიკა აქვს. სხვებთან შედარებით ნაკლებად ძლიერი, მაგრამ ჩვენთან შედარებით ძლიერი კი არა, რა ვიცი, ხო, რაზეა ლაპარაკი. ჩვენ რისი უფლება გვაქვს, რა შეგვიძლია ეგ მითხარით? ძალიან გულით გინდა რაღაცის გაკეთება გააცნო. ძალიან გულით გინდა რომ შენ შვილს უყიდო ან შვილიშვილს უყიდო კარგი მანქანა, მაგრამ ფული არ გაქვს. გინდა სურვილი გადასარევია. ისი ახლა ამ კაც სურვილები, გადასარევი სურვილები ქონდა. ის რასაც ის კაცი ამბობდა, თავი ღირსებით, მითი რა ქვია, პატევისცემით, რა ვიცი, კეთილდღეობით, გასაგებია და ევროპასთან კარგი ურთიერთობა. ამას ამბობდა. ამ ლოზუნგით მოვიდა, ეს ქონდა გამოკრული უკან და დღეს კიდე ვიღაცებს ჯერავს. დღეს კიდე ვიღაცებია, რომ ჯერავს, რომ ჩვენ ესე გავაკეთეთ. ის გეუნება არა ძმაო, რა ღირსებით, რა უგი, კარგად ბძანდებოდეთ. არ მინდა შენთან ურთიერთ და აფერისტი ხარ. ერთხელ მე გადამაგდე და სამჯერ შენი ხალხი გადააგდე ოფიციალურად რას თქვი, გაეროში რას თქვი და მე რას თქვი, გადაგვაგდეს უყველა და. ნუ არ გვინდა და მას ეგაქ ფული ناشოვნი ძმაო, ერთმა ხელი მოგიმართოს უთხრეს, მაგრამ ამ ხალხს დაანებე რა თავი რა. ასე არ შეგარჩენ. პრაგმატულები არიან. ტრამპიც პრაგმატულია, იმიტომ რომ მან იცის თუ ამასთან თუ ეს ვარიანტი დაუშვა. ის შეიძლება რაღაცა ეტაპზე არის ხოლმე, რომ ქვეყნებს რომლებიც არ მოსწონთ, მაგრამ იძულებულები არიან ეს ურთიერთობა ქონდეთ. ჩვენთან არ არის ეს მდგომარეობა, რომ შეუძლიათ შეცვლა და გააკეთებენ და ჩვენ აღარ მოუჩდებით, აი თქვენ რუსაც მელაპარაკებოდით ახლა, ჩვენ აღარ მოუჩდებით ცუდღეში. ძალიან ცუდღეში აღმოჩდებით ჩვენ, იმიტომ რომ ისინი მაგრად მოგიგებენ. და დღეს თუ შეგვეძლო რომ ჩვენ მოგვეგო და ამ კაცს მე გაარქნა, იმიტომ ჩვენ არა, მე.
მე უნდა მოვიგო, მე უნდა ვმართო, მე უნდა გავაკეთო და თქვენი ბრალია ეგა. თქვენ მიეცით ამას ამ საშუალება. ის ეგრეც თული ის. რასაც გინდა იმას გეტყვის, რასაც გინდა იმას მოგატყვილებს, ზღაპარი მოგიყვავ, დაჭერა. ეხლა შევლენ პარლამენტში, აბა რა, ამაზია აგებული ყველაფერი. ეგ ევროპელები ეთქვენ, შედით ეხლა და შევლენ. ვის დაჭერასაც აპირებს იმას, ეხვეწებიან პარლამენტში ემოდით, არ უქმებენ. დაჭერა ხო შეკპირდათ, კაცო? ხო გითხრათ რომ უნდა დაიჭირო ეგენიო? რა პარლამენტში ეხვეწება შემოდიო მაშინ? დაიჭიროს რა. პირდაპირ დავიდეს დაიჭიროს და გადავიდეთ რა პირდაპირ დიქტატურაზე, კაცო. რა გვინდა ეს დემოკრატია? რა დგა? რატო უნდა გელაპარაკებოდეს? ეხლა გოჩა ჯოჯუა და ან ნერვებს ხო რატო უნდა გისტინე ალმე? გადაკეტავ ამ ყველა ტელევიზიას. იქნება ერთი ტელევიზია. გახსოვთ ამ შეთა კავშირში როგორი პირველი არხი, მეორე არხი მოსკოვი იყო. პირველ არხზე გადართავ, ყველაფერი იქნება იდეალურად. და ვიყოთ ესე რა ჯობია, კაცო, და აღარც ნერვებს მოვიშლით, აღარც ქუჩაში გავხედავთ უიამათი დედავატირი, აღარც ვიგინებით. საერთოდ ამაც უყელა ციხეში, ან გაყარეთ აქ და წავიდნენ ქვეყნიდან. და დაარჩევით რა, ვინც დაარჩევით რა აქა და ვიქნებით ესე უარესი გვა 90-იან წლები გვა გავლელი, კაცო. პურის რიგში ავტომატით ვიდიოდი, კაცი. აა, დიდი ამბავი რა. გავივლით, ეხე მასე ხო არ იქნება, კაცო, იმაზე უკეთეს მდგომარეობა ნამდვილად ეგ ავღანეთში აღარ არის ეგეთ მდგომარეობა. იქნება რა უკეთეს ვიცხოვრებთ რა, როგორ შეგვეძლება ისე ვიცხოვრებთ. ოღონდ რატომ მეგვიყვანა აქამდე? თქვენ ამ კითხვას არ დასვავთ. მე ვსვავ. რას გვერჩოდი? რა გინდოდა ჩვენგან? ხო, გაგეკეთებინა რა, ისაც გასაკეთებელი იყო. მარტივად გაგეკეთე. ნუ კი, ხელი არ შეგეშალა, კაცო. შელი შეწყობა არც მინდოდა შენ. ხელი არ შეგეშალა რა ჩვენთვის რა და გაგვეკეთებინა, ისაც ჩვენი გასაკეთებელი იყო. ეს იყო გასაკეთებელი. არა. ჩათვალა რომ ეს ხალხი, კაცო, თქვენ რას ლაპარაკობთ? მეუნებიან პირდაპირ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი რასაც შელაპარაკო მაინც არ ესმისო. რაღაც ელაპარაკებიო. არის ეგ მომენტიც, მეც ბეზდე დღეს ძლივს მოვედი კიდე გაცებული ვიყავ. რატო უნდა ვილაპარაკო? როდესაც აზრი არ აქვს. იმიტომ ადამიანებს არ ესმით. ის არ ესმით რასაც ხედავენ. იმას თვალნი არ აქვს რომ დაინახონ, ყურნი არ აქვს რომ მოისმინონ და მე როგონება ჭირდება ამას რომ გადახარშო ეს ყველაფერი და ესეთი მდგომარეობა. აი შევხედოთ რა როგორ განვითარდება მდგომარეობა, იმედი მაქვს რომ ერთ დღეს თქვენს მიხვდებით და იტყვით რომ დარეკავთ და იტყვით რომ უიმართალი ყოფილხარო რა. ალბათ ეს მომენტიც დადგება და კარგი იქნება, იმიტომ რომ გამიხარდება რომ ადამიანმა რაღაცა გაიგო. კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის.